მსახიობი ჯონ მალკოვიჩი ახალ უპრეცედენტო კინოპროექტში მონაწილეობს. 100 წელი ფილმი, რომელსაც ვერასდროს ნახავთ, სწორედ ასე ჰქვია ახალ სამეცნიერო ფანტასტიკას, რომლის პრემიერაც 2016 წლის კანის კინოფესტივალზე შედგება. ფილმი განსაკუთრებული იმით არის, რომ ის კინოთეატრებში 2015 წლის 18 ნოემბერს გამოჩნდება. აღსანიშნავია, რომ ფილმის სცენარი თავად ჯონ მალკოვიჩს ეკუთვნის. ცნობილი გახდა მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური მუსიკალური ფესტივალის კუაჩელას მონაწილეების ვინაობა. 2017 წლის კუაჩელას ჰედლაინერი რედიოჰედი, ბიონსე და ამერიკელი რეპერი და სიმღერების ავტორი კენდრიკ ლემარია. ფესტივალი აპრილში კალიფორნიაში გაიმართება. 2017 წელს Netflix-ი კიდევ ერთ ახალ დოკუმენტურ ფილმს გამოუშვებს. ფილმი 1996 წელს მომხდარი გახმაურებული და დღემდე გაუხსნელი დანაშაულის 6 წლის გოგონას კვლევობაზეა გადაღებული. ჯონ ბენეტ რამსი საბავშვო სილამაზის კონკურსის გამარჯვებული იყო, რომელიც კონკურსის ფინალიდან მალევე მშობლებმა მოკლული იპოვეს. როგორც ფილმის შემქმნელები ამბობენ, დოკუმენტურ კადრებთან ერთად უამრავი გამოგონილი სცენაა, ისინი გავრცელებულ ვარაუდს ეყრდნობიან და მაყურებელს ამბავს სხვადასხვა კუთხით დაანახებენ. კონკრეტულ საქმესთან ერთად ფილმი საზოგადოებას საბავშვო სამოდელო ინდუსტრიის ბევრ უცნობ დეტალს გააცნობს. ცნობილი ირლანდიული როკ-ბენდი U2 საკონცერტო ტურნეს იწყებს. ტურნე ბენდის მიერ 1997 წელს გამოშვებული სტუდიური ალბომის სახელწოდებით The Joshua Trees 30 წლის იუბილეს მიეძღვნება. U2 დაგეგმილ შოუებზე კომპოზიციებს სწორედ აღნიშნული ალბომიდან შეასრულებს.